საჯარო სკოლებში მშობლიურ ენასთან ერთად განსაკუთრებული ყურადღება უცხო ენების სწავლებასაც ექცევა. ენების დაუბლებასთან ერთად მოზარდები იმ ქვეყნების კულტურასა და ტრადიციებსაც ეცნობიან. საგაკვეთილო პროცესთან ერთად მოსწავლეებს საშუალება ეძლევათ საზღვარგარეთის ლიტერატურას საფუძვლიანად დაეუფლონ და მათი წაკითხვა ორიგინალში შეძლონ. დღევანდელი აქტივობა დაგეგმილი იყო უცხო ენების კათედრის მიერ და ამ აქტივობის მიზანი იყო არამხოლოდ ბავშვებში მოტივაციის ამაღლება, არამედ ჩვენ მიგვაჩნია, რომ მსგავსი აქტივობები ხელს უწყობს მოსწავლეებში სტიმულის ამაღლებას. გარდა ამისა, ისინი ხდებიან გარკვეულწილად თანაზიარნი იმ ენის მატარებელი ქვეყნის კულტურისა, რომელსაც ისინი ეუფლებიან. ეს კი თავის მხრივ იწვევს მათში მათი თვალსაწიერის და შინაგანი სამყაროს გამდიდრებას. კლასგარეშე ღონისძიებები ყოველთვის ეხმარება მეტი ინფორმაცია მიიღონ ბავშვებმა და რა თქმა უნდა შეიძლება ისწოდნა, რასაც კლასში ვერ ვახერხებ, რა თქმა უნდა, და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. თან გერმანული ენის სწავლება უკვე მე-5 კლასიდან დაიწყო ამ სკოლაში. ადრე გაძლიერებული გერმანული სკოლა იყო და მეტი შანსები ჰქონდათ ბავშვებს და ყოველ წელს ვაგზავნით გერმანიაში და ეხლა იმ შესაძლებლობის ფარგლებში რაც შეგვიძლია მე-5 კლასიდან მუშაობთ, რომ მეტად გაეცნონ გერმანული ენას, მის კულტურას და ცხოვრებას, ხალხთა ცხოვრებას და შემოქმედებას. რამდენი ენაც იცი, იმდენი კაციც ხარო. ამ გავრცელებული მოსაზრებას ცხოვრებისეული გამოცდილებაც ამართლებს. სწორედ ამას ისახავდა მიზნად ღონისძიება, რომელიც 23 საჯარო სკოლის მოსწავლეების ძალისხმევით გაიმართა. მოზარდებმა გაზაფხული შემობრძანება ყველა იმ ენაზე აღნიშნეს, რომლებსაც სკოლაში ეუფლებიან. ღონისძიების საშუალებით გავეცარით იმ ქვეყნების კულტურას, რომელთა ენასაც სწავლობთ სკოლაში. ძალიან საინტერესო იყო და სულ სხვა თვალით შევხედეთ. ამ ღონისძიებამ გარკვეულწილად ამოავსო ის ლაფსუსი, რომლის ამოსებასაც ჩვენ ვერ ვახერხებთ საგაკვეთილო პროცესში. ამასთანავე ღონისძიება მოგცა მრავალფეროვანი ინფორმაცია იმ ქვეყნების კულტურის, პოეზიის, ლიტერატურის შესახებ, რომელი ქვეყნის ენასაც ჩვენ ვეუფლებით. სკოლისთვის ღონისძიება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, რადგან მოსწავლეებმა მოწვეულ სტუმრებს ახლად გარემონტებულ სააქტო დარბაზში უმასპინძლეს. აღსრულდა ძალიან ბევრი თაობის დიდი ხნის ნაოცნებარი და ქუთაისის 23 საჯარო სკოლაში გაიხსნა სააქტო დარბაზი. გამერწმუნებით, რომ სააქტო დარბაზს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეული სერიოზული დაწესებულებისთვის, განსაკუთრებით საგანმანათლებლო დაწესებულებისათვის. ამდენად ამ დარბაზს დიდი ხანია ველოდით. პირველ რიგში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ვუხდით დიდ მადლობას, რომ მოგცა საშუალება ეს სიამოვნება განეცდევინებინა ჩვენი მოსწავლეებისათვის და პედაგოგებისათვის, რა თქმა უნდა ადგილობრივ ხელმძღვანელობასაც. ინგლისური, რუსული და გერმანული ენების ისტორია, კულტურა, ფოლკლორი და ტრადიცია მოსწავლეებმა ინტეგრირებული ღონისძიების საშუალებით წარმოაჩინეს და მუსიკალურად გაგვირთეს.